აკმაყოფილებს თუ არა მესტის ახლა დაშენებული ისტორიულ-ეთნოგრაფიული მუზეუმის სტანდარტებს დღეს ამის გარკვევა სვანეთში ჩასული კულტურის მინისტრის სპეციალისტებთან ერთად ცდილობდა. ექსპერტების ნაწილი ამტკიცებს, რომ მუზეუმში საგანძურის გადატანა და შენახვა სახიფათოა და აქ შესაბამისი პირობები არ არსებობს. კულტურის მინისტრმა გადაწყვეტილება მიიღო იქნება საბჭო, რომელიც გარემო პირობებთან დაკავშირებით დასკვნას დადებს და უნიკალურ ნიმუშებს მუზეუმში მხოლოდ ამის შემდეგ გადაიტანენ. Suanuri raritetebis sakitqi amdromde ghiat rcheba. 7000 khelnatseri da sva eksponatebi ise musikaluri skolis qopil shenobashia. Mzadaa tu ara muzeumi saganzuris dasabrunebvlat da ekspozitsiis mosamzadebvlat vitarebis gasatsdobat Svanetshi dges kulturisa da dzegda dashis ministri da ministris moadgile iqopebodne. Bunaxet muzeumis shenoba ari shesanishnavi shenoba me machnia akhla dashenebulia da amitomats aris adre orat iqopa rom sheidleba akhla saganzuri gadavitanot mand magram ari echvi imisa rom sheidleba jer ver ari kargat gamomshrali shenoba da sheidleba am zamtari gadavitanot aba rogor gauzlebs qinvebs რომ სახურავიც და საერთო მთელი კონსტრუქცია, თუმცა ვიმეორებ, რომ ულტრა თანამედროვე შენობა გახლავთ. მუზეუმი არის გათვლილი და გათვალისწინებული ყველა ესეთი საერთაშორისო ნორმისა და სტანდარტის მიხედვით. საინტერესო ექსპოზიციები იგეგმება, ახლა ჩვენ მონახაზი ნახეთ, იმიტომ რომ მოიხსენებათ ექსპონატები არ არის, მაგრამ საინტერესო ამ დარბაზების განთავსება, თვითონ ვთქვათ ხატები როგორ გამოიფინება, ვთქვათ არქეოლოგიური მასალა როგორ ეთნოგრაფიული მასალა, ვთქვათ რა დარბაზში იქნება. Კულტურის მინისტრი სვანეთში ვიზიტ საფუძვლად დაედო სამინისტროში შემოსული სამოქალაქო საზოგადოებისა და საპატრიარქოსთან შექმნილი კომისიის მიმართვები, რომელშიც საუბარია საგანძურის შენახვის დარღვეულ პირობებსა და საგანძურისთვის შექმნილ არაშესაფერის გარემოზე. შენობა ნამდვილად მზად არის, რომ გადმოიტანოთ კოლექციები და დავაბინაოთ საცავში, მაგრამ ვინაიდან ჩვენ ხელთ არ გვაქვს ექსპერტიზის დასკვნა იურიდიულად დამოწმებული, ამის გამო ჩვენ თავს უფლებას არ ვაძლევთ, რომ გადმოვიტანოთ. Mestis muzeumis mshenebloba 2011 წელს დაიწყო იმძიმე მდგომარეობის გამო, რომელშიც ძველი შენობა აღმოჩნდა. სპეციალისტების თქმით, მათ ძველი მუზეუმის არქიტექტურის შენარჩუნება შეძლეს. Შენობა ყოველგვარი ტენიანობით, კლიმატის კონტროლით მზად არის მიიღოს ნებისმიერ წუთს ყოველგვარი ნივთები, რაც ამ მუზეუმში არის გამოსახული. შენებლობის დაწყების წინ ექსპონატები სპეციალურ კონტეინერებში გადაიტანეს. კულტურის მინისტრმა ასევე მოინახულა მესტის ყოფილი სამუსიკო სკოლა და შეამოწმა საგანძურის დაცულობის დონე. კლიმატ კონტროლი დგას, როგორიც არის მიჩნეული ტემპერატურაც სინოტივეც, აი იმ დონეზე. შერჩეულია ის ქაღალდიც, რომელშიც გახვეული გვაქვს ესენი. ექსპონატთა მუზეუმში დაბრუნების საკითხი ცნობილი გახდება ექსპერტთა ჯგუფის დასკვნის საფუძველზე. კულტურის სამინისტროს, ასევე საპატრიარქოს წარმომადგენელთა, ხელოვნებათ მცოდნეებისა და დამოუკიდებელ ექსპერტთაგან შემდგარი ჯგუფი გადაწყვეტს, თუ რამდენად მზადაა ახლა დაშენებული მუზეუმი და უზიანებლად შეინახოს უნიკალური ექსპონატები.